არაჩვეულებრივი სტუმარი იყო ნიკოლოზ ბიჭებო. ნამდვილად მე დარწმუნებული ალალი კაი კაცი. ჩვენი ტელემაყურებლებიც დაგვეთანხმებიან ამ ყველაფერში. კი ბატონო, ჩვენი ახალი სეზონზე ერთი კარგი ამბავი არ გაგვიკეთებია ჯერ, რითაც პრინციპში განთქმულია ჩვენი გადაცემა. რომ ვიცოდით ხოლმე. ხო, კი ბატონო. ჩემო გიორგი, პრემიერა არ ყოფილა შენი ახალი სიმღერის ამ სეზონზე და მე როგორც იცი, ძალიან მაგარი სიმღერა გაქვს გაკეთებული. ისეთი სიმღერა, რომელიც წლების მანძილზე მღეროდა მთელი საქართველო. კი, ეხაც მღერია და ძალიან აქტუალურია. მოგვახსენე რაშია საქმე. ამ სიმღერით მინდა პირველ რიგში ჩემს სურამს მოვეფერო. მოვეფეროთ სურამს და ვასკას, ეს ასე ჩემო ბატონო. ვერ შეეგუე, ხო? ვერ შეეგუე. ჩემს ვასკას და ჩემს სურამს მინდა მოვეფერო, მაგრამ ნუ ეს სიმღერა თბილისზეა დაწერილი, მაგრამ განებივრებულები ვართ მისი ნაზუქებით. ხო, რა თქმა უნდა. ერთიც არ მოუტანია რო იცოდეთ. მე ფაიტონე ხა, ყველა ვიცით ეს სიმღერა, ჩვენი ვერსიით გავაკეთეთ და რა ვიცი, მე მგონი კარგი გამოვიდა და ჩემს სურამს და მთლიანად საქართველოს მოვეფეროთ. ისა მე ვფიქრობ, რომ ახალი ქარიშხალი წამოვა ამ სიმღერით ახლებული ვერსიით, იმიტომ რომ მართლა რა ვიცი ხა ყველა მიცის ალბათ ეს სიმღერა ესეთი პოპულარული სიმღერა და ძალიან საინტერესო იქნება თქვენი ვერსია. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ყველაფერი გავაკეთეთ, რომ კარგი გამოსულიყო და მარიკა ქაცარავა სტუდიაში ჩაიწერა ეს სიმღერა და დიდი მადლობა მარიკას. მადლობა მარიკას. რა თქმა უნდა. და დიდი მადლობა თქვენ თავში, იმიტომ რომ ზუსტად ისე რომ ასე იყო. დარწმუნებული ვარ, რომ კარგი იქნება და დავტოვოთ გიორგი. ბატონო, ბურთი დამოედანით. ბურთი დამოედანთან ერთად და ჩვენ დავემშვიდობოთ ჩვენს ძვირფას ტელემაყურებლებს. დღეისათვის სულ ეს იყო, მერწმუნეთ, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მხიარულება და სიამოვნება მოგანიჭოთ. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს რუსთავი ორზე აქ. რაც შეეხება კომედიალს, შაბათ-კვირას მიხვდა მაროს ახალი სერიები. დროებით. კარგად.